არის ინფორმაცია არასწორად მიწოდებული, იმიტომ რომ თუ ამ თავად რომ ენახა ბატონ კონგრესმენს ასეთი მედებები, რასაც ოპოზიცია აკეთებდა და როგორ აბულინგებდნენ ისინი და როგორ ძალადობდნენ უმრავლესობის წევრებზე და ჩვეულებრივ ადამიანებზეც, რასაც აპირებდნენ და როგორაც აპირებდნენ პარლამენტის ბლოკირებას, კი არა, დაიწყეს უბრალოდ ამის შემდგომ პოლიციის ძოლმა მედებებმა გამოიღეს შედეგი, რომ მათ ვეღარ მოახერხეს ეს ძალადობრივი მედებების ბოლომდე მიყვანა. ეგრამ სამხანა გუნდელები იყვნენ ჩასულები კაპიტონ სოფო და ამ შეხვედრების შემდეგ გავცელდა ეს განცხადება, იგი ვერაკლ კოპახიძე, ირაკლ ბერაი ყვნენ, რატომ ვერ მიაწოდეს მაშინ მათ სწორი ინფორმაცია? არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე ყოველ შემთხვევაში იმას, რომ ხელისუფლება ძალადობს ოპოზიციაზე, ამას ვერ დავეთანხმებ.